მინდა რომ მყავდეს დედა და მამა. სურვილი მაქვს, რომ ორვენი გვარზე მყავდნე. არ მაკითხავს არც მამა და არც ბიძა. მიატოვეს დედამც და მამამაც. ეს პატარა მე გავზარდი, დედამ გაუთხოვდა. ხო არ გადავაგდებდი, ავიყვან და მე გავზარდი სულ პაწია. ორიც არა მქონდა რომ ეჭმი ამ პატარისთვის, ისე 3 და 4 დღე რომ მშიერი მყავდა პატარა. აი ეს პატარა შეიცოდო, რომ ეს არის ყველაზე საცოდავი, ეს არის ამ ქვეყანად, ყველაზე საცოდავი. ამას აქვს ბრონხიალური ასთმა. ვახვერებ და ჰაერია მყოფნის. შენ თქვა მიჭირს, მოკვდები მეთქი. ამისთვის დედაც მე ვარ, მამაც მე ვარ, ბებიაც, პაპაც, ყველაფერი მე ვარ. აბსოლუტურად, რომ ამისთვის არ დედა, არც მამა, არავინ არ კითხულობს ამ პატარას. ჩვენ სახლი არ გვაქვს, სხვაგან გვწინავს. ჩემ კლასელთან. სულ ყველაფერი მიგრეულია..